Ძალიან ბევრი სტრატეგიული ხასიათის საკითხი იქნა განხილული თანამშრომლობის საკითხები სომხეთსა და საქართველოს შორის თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის საკითხი. ვფიქრობ, რომ ეს ურთიერთობები და დარწმუნებული ვარ, ეს ურთიერთობები მომავალშიც გაგრძელდება, გაღრმავდება და რადგან ორივე მხარეს ინტერესია, რომ რეგიონში იყოს დაცული მშვიდობა, სტაბილურობა და ურთიერთობები განვითარდეს ხანგრძლივ ფორმატში. მადლობელი ვარ საქართველოსში მოწვევისთვის. ჩვენ დადებითი შთაბეჭდილებები მივიღე. ახალი გუნდი აქტიურად მუშაობს. მივიღეთ ორმხრივი დადასტურება იმის შესახებ, რომ თავდაცვის სამინისტროში თანამშრომლობა გაღრმავდება და ახალ ფორმას მიიღებს.